მე მგონი ნაციონალური მოძრაობა რაც მოვიდა 9 წლის განმავლობაში არაფერი არ გაუკეთებია ქვეყნისთვის და ილუზია იმის ლაპარაკი, რომ ქვეყანა განვითარდა. და მეტი არაფერი. ქალბატონო, ილუზია ალბათ ყველაფერი რასაც ხედავთ, აი რო გადახედოთ, ყველაფერი მოგკითხოს. ხალხისთვის არაფერი არ შეცვლა, ჯერ ერთი თუ ერთეულებს არ ჩავთვლით, რომელთა ჯიბეებიც დასკავდა. ბოდიში. მოდი დავილაპარაკოთ. თქვენ უნივერსიტეტში სწავლობთ? უფულოდ ჩააბარეთ? მოიცა, ქთამი გადაიხადეთ ჩაბარებისა? ხო, მოიცა. ესე იგი, არა, მოიცა. ადრე მოგეხდებოდათ ქთამის გადახდა. ესე რაღაცა გამიკეთებია ხო შენთვის, თქვენთვის? კაი, აქ კარგი გზებით მოხვედით აქ. რაღაცა გაგვიკეთებია ხო თქვენ სახლში შუქი ხო გაქვთ? შუქი ხო გაქვთ სახლში? არა, მოიცა, 21 საუკუნეში ნუ მამადლით არ არის, იმიტომ ჩემთან ყვარელში უკვე აღარ არის. ესე იგი რაღაცა გამიკეთებია ხო თქვენთვის? ასე რომ პოლიცია ხო არ გაგაჩერებს და ქთამს ხო არ გათვეს? მოიცა, სად გაგაჩაღათ? ხო, სად, აბა? სად გაგაჩაღათ ყანონიაც მითხარია კონკრეტული მაგარი. როცა გაგაჩერებს არ გავს ამ დროშიც და წინა დროშიც პოლიცია ამერიკაში სხვადასხვა და ევროპაშიც ახდენს ფულს. მაგრამ აი რუსეთში ხართ ნამყოფი. ეხლა ამბობენ რომ ვიზები ადვილდებიან, მე პირადად უზრუნველყოფ, მოღოთ არ გეხუმრებით, რომ გადახვიდეთ, შეხედეთ და გადმოხვიდეთ რა გავაკეთეთ ხალხისთვის, როგორ მიხვდებით, იცი აი ორ წუთში. რა გიყვარდათ, ეგრეა და როგორ. ყოველთვის ჯობია ესე პირდაპირ ლაპარაკი და არა ლოზუნგების სერით. ა? ბატონო? რა? თავის თვალით უნდა ნახოს. მოიცა, ადამიანის უფლებების გადადა რუსეთში ნახებთ ხო რა? არა, მოიცა, რუსეთში სხვა მეზობლებთან გადადი, ეხა არ მინდა დავასახელო, კარგი ურთიერთობები გვაქვს იმ ქვეყნებთან, გადადით იქ ნახეთ. გადადით იქ ნახეთ, იმიტომ რომ მე ხა არ მივიღებ ამ უაზრობები, არაფერი გაკეთებთ ხალხს, ეგრე.